გამარჯობა ჩემო მეგობრებო. დღეს გადავწყვიტე ნამდვილი მკვლევარი გავხდე და რაღაც ახალი აღმოვაჩინო. შეხედე, ჩემს თეფშზე ერთი უცნაური მწვანე სტუმარია. ო, შეხედე, ჩემი ბეიჯი გაწითლდა. სიმართლე გითხრა, ცოტას ვნერვიულობ. ეს მწვანე რაღაც ძალიან უცნაურად გამოიყურება და არ ვიცი, მომეწონება თუ არა. ხანდახან როცა რაღაც ახალს ვხედავთ, შეიძლება შეგვეშინდეს კიდეც. ეს ნორმალურია. მოდი დავფიქრდეთ, რატომ ხდება ასე? თუ არ გასინჯავ, ვერასოდეს გავიგებ რა გემო აქვს. იქნებ ეს სულაც არ არის დაბრკოლება. ჩემი სათვალეც მეუბნება, რომ გამოსავალი ახლოსაა. მე ვიპოვე პასუხი. ეს ხომ პატარა ხეს გავს და სულაც არ ყოფილა საშიში. ახალი გემო, ახალი თავგადასავალია. ჩვენ ეს შევძელით. სცადე ეს დღესვე. თუ რამე ახალს დაინახავ, უბრალოდ ერთი პატარა ნაჭერი გასინჯე და ნახავ რა მოხდება. გახსოვდეს, ერთი პატარა ნაბიჯი დიდი პროგრესია.